სანქციებთან დაკავშირებით ვაშინგტონის გადაწყვეტილებას ვაჟ ხარტიშვილი აფასებს ბიზნესმენი წუხს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი ისეთ ადამიანებს ენდობა, როგორიც მაგალითად მისივე თქმით შალვანა თელაშვილია. შეიძლება სანქციებს მე ძალიან გავორბივარ ამ საკითხზე საუბარს, იმიტომ რომ პოლიტიკაში აბსოლუტურად დისტანცირებული ვარ ჩვენი ჯგუფი. დასაქმებით არის დაკავებული 2000-მდე ადამიანი უკვე დასაქმებული, ასევე ახორციელებთ ინვესტიციებს. ძალიან გვიყვარ ჩვენი სამშობლო, ძალიან ბევრ ქველმოქმედებს ვეწევით და გავაგზელებთ ამას და დარწმუნებული ვართ, რომ ყველაფერი დამშვიდდება, დაწყნარდება და აი ამ გლობალური ცოტა ტურბულენტულ ზონაში მოექცა საქართველო და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ნორმალურად იქნება. რაც შეეხება სანქციებს, ცოტა ბოლო მოვლენები რაც განვითარდა მაინც განსაკუთრებით კონგრესში, მე არ ყვები ხოლმე რაღაცნაირად ისტორიებს, მაგრამ ერთ ადამიანს მოვკარი თვალი ამ კონგრესში, ეს იყო შალვან ათელაშვილი და რო გამოვაცხადოთ ალბათ საერთაშორისო ტენდერიან გამოკითხვა პოლიტიკურ თაღლიძე ამ პოლიტიკურ კორუმპირებულ ადამიანზე ან ისეთ პიროვნებაზე როგორიც ბატონი შალვა არის, მე მგონი პირველ ადგილს აიღებს სოფლიო მასშტაბით სამწუხაროდ. ესეთი ადამიანები, რომლებიც ჯაშუშის რანგში ემსახურებიან ქვეყანას და მოღალატეობრივი ფორმით ექცევიან თავის სამშობლოს, ძალიან ძიმე საყურებელია და ძალიან მწუხარ, რომ ასეთ ადამიანებზე დაყრდნობით, რომელიმე ესეთი მაღალი რანგის სტრუქტურა იღებს რაიმე სახის გადაწყვეტილებას. მე მგონი, რომ ყველაფერი კარგად იქნება.